გამჩნდა, როგორ მეუცხოება ჩემი მანქანა. ეხლა ხვალდაზე გიგას დასვენების დღეები ექნება და ვივლი და ვივლი. ეხლა სად მივდივართ გითხრა? მივდივარ გითხრათ, პირიქით თქვი. ეხლა მივდივარ. უნდა ვიყიდო ქათმის ფრთები და ბარკლები თუ იქნება, ოღონდ მარტო ბარკალი მინდა თუ იქნება. ხო ამ მთლიან ქათამს ვიყიდი, ან წიწილას ვიყიდი. ფრთა ყველა ვარიანტში მინდა. ხო, ყველაზე ცხიმიანია, მაგრამ ყველაზე მეტად მიყვარს. მერე გამოვილი ორ ნაბიჯში. ვიყიდი ყვავილოვანს თუ იქნა, დიდი არ მინდა. მერე რბილდება და არ მიყვარს. ასევე კომბოსტო მინდა, სტაფილო მინდა, კიტვი მინდა. რამე ტკბილი იყიდო ბავშვებმა და ევამ დამაბარა შოკოლადის ლომი ან შოკოლადის დათვი. ეს ჩამოცმული ვარ ჯოხებზე. თხელი კურტკა ჩავიცვი, იმიტომ რომ დათვა. ყოველ შემთხვევაში შეგრძნება ეგეთი მაქვს, რომ დათვა სახლში და ვაცით რო გამოვიდე თბილა. ხო, ასე. მოკლედ მივდივართ. აჰა, ესე იგი რა ვიყიდე? ჯერ ხორცის ქათმის მაღაზიაში ვიყიდე მარტო ბარკლები 1 კილო და ფრთები 0.5 კილო. გაუგვირდა იმ ხალხს, იმიტომ რომ ეთყობა ფრთებს უფრო მეტ ყიდულობენ ხოლმე, რადგან 6.5 ღირს ფრთა და 12.5 ღირს მარტო ბარკალი. მაგრამ მე ავუხსენი, რო შევამჩნიე სახეზე გაწყვეტება, არაფერი არ მოხალს, მაგრამ ავუხსენი. ერთი ჩემთან თქო, ბარკალი ყველას უყვარს და ფრთა მარტო მე თქო და გაიყიმა. ის სარაშიც იყო საქმე. პური ერთი უშველებელი და მეორე უშველებელი, რომელიც საღამოს უკვე ნაშველი იქნება, ორივე დამიჯერეთ. ყვავილოვანი ვიყიდე. არ არის ძალიან მაგარ მდგომარეობაში 4.95 ღირს და 4.53 არის ეს. აი ნახეთ როგორია. ხან ეს მინდა რომ მქონდეს, ხან ბროკოლი. კიდევ მინდა. ეს აქციაში იყო ორ ლარა და უკვე რავი საშინელ მდგომარეობაში იყო, თოლო რომ გამოვიღე ცისფერი, ის აღარ არის. და ეს ძველი არის დაშლილი. ეს აქციაში იყო ნაბიჯში და შოპამდე არ ამიცნობილი კიდეო და მივიდე. ხო, ეს წითელი აღარ იყო, იმიტომ რომ აქციაშია და მწვანე და ეს იყო და მე მწვანე სოკო მირჩევნია, ქათმისთან სოკოც მირჩევნია, ამიტომ 5 ცალი წამოვიღე ეს. და რადგან ტკბილი მეცოტავა, პატარა მაღაზიაში შევიარე, 2.5 ღირს ეს. და ეს ვიყიდე 2 ცალი, ოღონდ ეს დღეისა არ არის სულ. იცოდეთ. ხო, და ევას ვუყიდე კიდე ის ორი და რაღაცა ღირს, ესე იგი შოკოლადი როა, ჩუპაჩუპსივით ჯოხზე წამოცმული შოკოლადია. ლომი მინდა, ლომი არ იყო და სპილო მოუყვან, ბაჭია იყო და სპილო და მოუყვანე სპილო. всё. ფრთები და ბარკალი იყო 17 ლარის. ორ ნაბიჯში გადავხადე 23 ლარი და 5 ლარი გადავიხადე კიდე პატარა მაღაზიაში. ერთად ჩემო არც დავიფრი რამდენია. იმდენი ხანი წრუსე, რომ აღარ შემიძლია, ვიცი რომ იდეალურად არ არის, მაგრამ მეტი არ შემიძლია, ხელები ნახეთ რა დღეში მოვი, კიდე არ მეტყობა. მოკლედ, არაფერი არ აქვს ამას სოიას სოუსის გარდა. ამ ღუმელში იმიტომ ვწვავ, რომ ეს ახლა როგორც ვხვდებით არ ჩაეტევა გრილში, ჩემ გრილში. ვი, რომელს ვწვავ ხალხებო. აი ეს არის მხოლოდ სოიას სოუსში, ცხიმის გარეშე შეპრაწული. აი ეს იყო ის, რისთვისაც მე ვინარჩუნებდი ადგილს მუცელში. ორი ბარკალი, ორი ფრთა. ეს არის პრეზიდენტის კრემყველი თუ ხაჭოიანი ყველი. მოკლედ ლაბნი. ეს პური და ეს მაქვს ნახეთ რისთვის. მხოლოდ სოიას სოუსი აქვს და მარილი. მეტი არაფერი. და არის ყველაფერი სახლში მქონდა. მეთანტაია. ბონი, მოდი ჩემთან, მოდი მე დაჭმა. მოხვედი? მოდი. ეს ხდება ძალიან. ხელით მიყვარს. ეხლა დესერტის დრო. ამას ვჭამ. მთლიანს არა, აი ამას. მთლიან შემიძლია რომ ვჭამო. 100 გრამს 555 კალორია აქვს და ეს მე მგონი 80 გრამი უნდა იყოს, ხო? მაგრამ 80 გრამია, მაგრამ მთლიანი შოკოლადის ფილა არ მიჭამია არასოდეს, გარდა იმ შემთხვევისა, როცა ადრე შოკოლადის თუ რაღაცის საშინელ დიეტაზე ვიყავი. არასდროს არ მიჭამია და ნუ არც სურვილი არ მქონია, რომ თუნდაც დღეში სამჯერ აი ამ ხელა მეჭამა, მაგის სურვილი კი არასდროს არ მქონია. მაგრამ აი ეს ძალიან შემონებით შევჭამ ახლა სერიალთან და ჩაისთან.